ცელიაკია ეს არის წვრილი ნაწლავის დაავადება, რომელიც გამოწვეულია ცილა გლუტენის მოუნელებლობით. გლუტენი შედის ისეთ მარცვლეულში, როგორიცაა ხორბალი, ჭვავი, ქერი და ასე შემდეგ. დაავადების მართვა ამ ეტაპზე მხოლოდ სწორი გლუტენის გარეშე კვებით არის შესაძლებელი. სხვათა შორის სულ ცოტა ხნის წინ ჯანდაცვის სამინისტრომ დანერგა საკვები ვაუჩერები ცელიაკის მქონე ბავშვებისთვის. ვაუჩერის განაღდებით ყოველთვიურად კონკრეტულ მაღაზიებში 200 ლარის ღირებულების გლუტენის გარეშე პროდუქტების მიღება არის შესაძლებელი. უფრო მეც, ამ სიახლისა და ზოგადად ცელიაკის მქონე ადამიანების საჭიროებებსა და ამ მხრივ ქვეყანაში არსებულ მდგომარეობაზე საქართველოს ცელიაკიის ეროვნული ასოციაციის დამფუძნებელი ქეთი ტაბატაძე მოგვიყვება, რომელიც ქალების ნარატივის პირდაპირ ეთერში გვერდდება. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქეთი, მადლობა თქვენი დროისთვის და გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ, იმიტომ რომ პირველად არ ვარ თქვენი სტუმარი, ეს უკვე მერამდენე სტუმრობაა და ყოველჯერზე გვაქვს სიახლეები და ალბათ ეს სტუმრობაც ამით არის გამოწვეული. განსაკუთრებით ნაყოფიერი წელი იყო კიდევ წელს და ამაზე ვისაუბრებთ. თუმცა იმისთვის რომ ვისაუბროთ და გავაგებინოთ ფართომასებს, აუცილებელია მედიის მხარდაჭერა და მუდმივად მადლობელი ვართ ამისთვის. კი ბატონო, თქვენ უსმენდით ჩვენს წინა სტუმარს ფენილკეტონურიისთვის, ფენილკეტონურიასთან დაკავშირებით, რაზეც ვისაუბრეთ და პრინციპში რაღაცა, როგორც ვიცი, ეს ვაუჩერული სისტემაც რაღაცა ერთიანად დაინერგა ცელიაკიის და ფენილკეტონურიის მქონე ბავშვებისთვის. ამ შემთხვევაშიც როგორი იყო პროცესი, თქვენი ჩართულობა აი ამ საბოლოო შედეგის მიღებამდე და ეს როგორ ამოქმედდა, როდის შევიდა პრინციპში უკვე ძალაში და რა ხერხებით შეუძლიათ რომ ადამიანებს ისარგებლონ ამ პროგრამით? ამ ერთი წლის მანძილზე რა აქტივობებიც ჰქონდა, იყო რამდენიმე, რაზეც უკვე დადგა შედეგი და ერთ-ერთი არის ეს, რომ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში მოქმედებს 200 ლარიანი კვების ვაუჩერული პროგრამა ცელიაკიის მქონე ბავშვებისთვის. ეს არის პედიატრიული პროგრამა. კარგი იქნებოდა, რომ ჰქონდეს ეს დასრულებისთვისაც რაიმე მსგავსი პროგრამა, თუმცა ამ ეტაპზე რისი შესაძლებლობაც გვაქვს, იმას ვაკეთებ და ნელ-ნელა ვფიქრობთ, რომ უკეთესი მდგომარეობაც გვექნება ჩვენი აქტივობებიდან გამომდინარე. ჩართულობა გამოიხატებოდა იმაში, რომ ჩვენ მქონდა ჯანდაცვის სამინისტროში შეხვედრა, ვესაუბრეთ იმ ადამიანებს, ვინც არიან ჩართულები ამ პროგრამაში და დავანახეთ თუ რა საჭიროებები არსებობს რეალურად და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. ზოგადად ასოციაციის როლი და მნიშვნელობა მდგომარეობს იმაში, რომ იქნება ეს სახელმწიფო უწყება, ბიზნეს სექტორი, ასევე ჯანდაცვის რგოლი, უშუალოდ ექიმები თუ ნებისმიერი, ვისთანაც შეიძლება ცელიაკიის მქონე ადამიანს ჰქონდეს ურთიერთობა და საჭიროებები, ყველასთან მოხდეს ინფორმირება იმის შესახებ, თუ რა გვჭირდება, იმიტომ რომ ამის გარეშე ძალიან რთულია, რომ იგივე სახელმწიფო ან ნებისმიერმა სხვა მიმართულებაში ჩართულმა ადამიანმა იფიქროს, თუ შე რა გჭირდება. ანუ შენ თვითონ და დაანახო ის რისი რეალური საჭიროებაც არსებობს. კი ბატონო, რამდენად საკმარისია ეს თანხა ყოველთვიურად? გამომდინარე იქიდან, რომ ვიცით კარგად, რა ღირს გლუტენ-ფრი პროდუქტები სუპერმარკეტებში, რომ ეს არის კიდევ უფრო სხვა საფასო კატეგორია, ვიდრე ჩვეულებრივი პროდუქტები. აი ამ ყოველფრიდან გამომდინარე, რა ხარჯებზეა საუბარი? საკმარისი ნამდვილად არ არის. თუმცა იმის ფონზე, როდესაც არანაირი შეთავაზება აქამდე არ არსებობდა, პირველ ეტაპზე ეს შეიძლება ითქვას, რომ ერთი წლის შემდეგ ჩვენი ასოციაცია ამ საკითხს დაუბრუნდებას ვერ ვტყოდი, ანუ მიადევნებს ერთი წლის განმავლობაში თვალყურს აუცილებლად და ჩვენ მოვიკითხავთ, თქვათ, რამდენი ადამიანი დარეგისტრირდა, ვინ რამდენად კმაყოფილია, ვის რა შენიშვნები აქვს და ასე შემდეგ და იმის მიხედვით დავუბრუნდებით უკვე ჯანდაცვის სამინისტროს და განმახორციელებელ სააგენტოს ჩვენი რჩევებით და რეკომენდაციებით. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ორმხრივი ურთიერთობა და იმედი გვაქვს, რომ ჩვენს რეკომენდაციებს, როგორც აქამდე ხდებოდა, მიიღებენ და გაითვალისწინებენ. სულ რამდენი ადამიანია, ვისაც აქვს, თქვათ,
მსგავსი ტიპის პრობლემა თუ არის რაიმე ოფიციალური სტატისტიკა არსებობს ოღონდ არა საქართველოში და ამ კუთხითაც ეს ერთ-ერთი გამოწვევაა რაც გვაქვს დასაძლევი რომ ვისაუბროთ ევროპის გამოცდილებით ევროპის ქვეყნებში 100 ადამიანში ყოველ ერთს ან ორს აქვს ცელიაკია ანუ მოსახლეობის 1-დან 2%-მდე მსოფლიო პოპულაციის შეგვიძლია ვთქვა. თუმცა განსხვავდება გეოგრაფიულადაც, აი მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე დიდი რაოდენობა არის იტალიაში. როგორც გითხრეს ბოლოს საუბრისას 250,000 ადამიანი არის, ვისაც დადასტურებულად აქვს ცელიაკია, თუმცა ეს რაოდენობა შეიძლება მეტიც იყოს, გამომდინარე იქიდან, რომ არ გვაქვს სკრინინგის პროგრამები ჯერჯერობით არც ერთ ქვეყანაში. და იტალია არის ერთ-ერთი პირველი, რომელიც ამას იწყებს, უკვე საკანონმდებლო დონეზე აქვს გადაწყვეტილი, ჯერ ექნება საპილოტე პროექტი და შემდეგ უკვე მთლიანად ქვეყნის მასშტაბით იწყებენ ცელიაკიის სკრინინგის პროექტს, რომელიც რეალურ სტატისტიკას აჩვენებს თუ ერთ ქვეყანაში, ერთ ევროპულ ქვეყანაში რამდენი ადამიანი შეიძლება იყოს, ვისაც აქვს ცელიაკია. და ეს იმისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ თავიდან ავირიდოთ ის ჯანმრთელობის პრობლემები, რაც შეიძლება გამოიწვიოს დიაგნოზის არ ქონა. ხო, აი ამ ნაწილში მინდა რომ ვკითხოთ, როგორც საუბრის გადაცემის დაწყებამდე ჩვენ ვისაუბრეთ და მითხარით რომ შეიძლება ვთქვათ აღმოაჩინოთ საკმაოდ გვიან ასაკში იცხოვრო მთელი ცხოვრება არ იცოდე რომ გაქვს ეს დაავადება იღებდე ჩვეულებრივ გლუტენის შემცველ საკვებს და სადამდე შეიძლება მიგვიყვანოს ამ დაავადებამ და ამ ასე ვთქვათ უცოდინრობამ და როგორ უნდა ავირიდოთ თავიდან ეს პრობლემა რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის რომ ვთქვათ პრევენციულად რაღაცნაირად გვაქვს თუ არ გვაქვს ეს მეც გავიგოთ. სანამ ამ კითხვაზე გიპასუხებთ, უბრალოდ ძალიან მოკლედ ვიტყვი იმის შესახებაც, რომ სკრინინგის პროგრამა საპილოტე პროექტს აჭარის რეგიონში ფიქრობთ, რომ დავიწყებთ. ხო, ამაზე მინდოდა რომ მეკითხა და კარგია. რადგან იტალია ვახსენე, ამასაც ვიტყვი და ამ კუთხით. რატომ აჭარის რეგიონი? აჭარის რეგიონში თვითონ აჭარის ჯანდაცვის სამინისტროსგან იყო შემოთავაზება, როდესაც იქ ჩავატარეთ ბათუმში ქონდა კონფერენცია ცელიაკიის შესახებ და თან იტალიაც ესე აკეთებს, ჯერ რამდენიმე რეგიონში იწყებს საპილოტე პროექტით და შემდეგ გავრცელებს უკვე მთელ ქვეყანაზე. და ფიქრობთ, რომ იმ შემთხვევაში და ამის იმედი გვაქვს, რომ იქნება სკრინინგის პროგრამა აჭარაში და იქნება წარმატებული, შემდეგ უკვე გვექნება იმისი შესაძლებლობა, რომ საქართველოს მასშტაბითაც გავაკეთოთ. თუმცა ჯერ ეს ევროპის ქვეყნებისთვისაც ადრეა და როდის შეიძლება რომ შედეგველოდოთ ამ მიმართულებით. გვაქვს სამუშაო ჯგუფი შედგენილი ცელიაკის ასოციაციის წევრებისგან და ექიმებისგან, რომლებიც არიან ჩვენი საპატიო წევრები, მათთან ერთად უკვე დასრულების ეტაპზე ვართ ამ შეთავაზების, რასაც ჯანდაცვის სამინისტროში აჭარაში წარვადგენთ და შემდეგ უკვე გვეცოდინება. დასტური ან ვთქვათ შესაძლოა რომ უარიც ფიქრობთ იმედი გვაქვს რომ უარი არ იქნება, თუმცა თუ იქნება რაღაცეები დასაკორექტირებელი ჩვენი მხრიდან ვიმუშავებთ ისევ დამატებით ამაზე. რა შეეხება თქვენ შეკითხვას, მართალი ბრძანეთ რომ შესაძლებელია გვიან ასაკშიც, ჩემ ასაკში და შესაძლებელია 60 წლის ასაკშიც. ხო, იმიტომ ეს სიმპტომები დაუდგინდეს ადამიანს ცელიაკია. თქვა არაფერი არ აქვს ისეთი რაღაც საგანგაშო რომ ადამიანმა მიაკითხოს ექიმს. გააჩნია რა შემთხვევაში არის სუბფორმას არის, როდესაც არის მკვეთრად გამოხატული სიმპტომები ადრეულ ასაკშივე და შეიძლება ითქვას, რომ ეს უკეთესიც არის, იმიტომ რომ რაც უფრო ადრე იცი, რომ გაქვს ჯანმრთელობის პრობლემა, კვებით მართავ შენს პრობლემას და უკვე რეალურად ამას დაავადება აღარ ქვია, ქვია ჯანმრთელობის მდგომარეობა. მაგრამ, როდესაც არ იცი ამის შესახებ, არ გაქვს გამოხატული სიმპტომები და გვიან ასაკში აღმოაჩენ, შესაძლოა ამ დროს უკვე გამოწვეული იყოს სერიოზული გასტროენტეროლოგიური პრობლემები, დერმატოლოგიური პრობლემები, ფარისებრის ჰორმონის პრობლემები და კიდე უფრო მეტი რთული გართულებები. რა ჩაითრიოს, ასე ვთქვათ, კი, იმიტომ რომ ჯაჭურად ზოგადად ესე ამბობენ, რომ ადამიანის კუჭნასწავლის სისტემა არის ადამიანის მეორე ტვინი, ანუ რასაც იღებს საკვებს, ის
პირდაპირ მოქმედებს მთელ შენს ორგანიზმზე და განვითარებაზე. აი სულ მესმოდა ხოლმე, რომ სხვადასხვა მიმართულებით, არა ცელიაკიაზე არ გულისხმობ, აი ცხოვრების ხარისხი, ცხოვრების ხარისხი და ეხლა ხვდები თუ რას ნიშნავს ეს ცხოვრების ხარისხი. ადამიანები, რომლებიც გვიანდელ ასაკში აღმოაჩენენ ცელიაკიას, შემდეგ ხვდებიან, რომ თურმე დაბალი ცხოვრების ხარისხი ჰქონდათ აქამდე, ყოველდღურად რაღაცა აწუხებდათ, მაგრამ ესე კონკრეტულად ვერ ხვდებოდნენ და მას შემდეგ, რაც გადადიან მათთვის, მათი ორგანიზმისთვის სასურველ კვებაზე, უკვე უფრო ენერგიულად არიან, უფრო ბედნიერადაც ცხოვრობენ. როგორ უნდა მოვიქცე თითოეული ჩვენგანი, რომელიც ნებისმიერ შეიძლება რომ კონდეს ვატარებდეთ ეხა აი დაავადებას? ყურადღება უნდა მიექცეს სხვადასხვა სიმპტომებს, მაგალითად არის შემთხვევები, სადაც მხოლოდ კინადეფიციტური ანემია აქვს ადამიანს, მეტი არაფერი აწუხებს. არის შემთხვევები, როცა დერმატოლოგიური პრობლემები აქვს, ატოპიური დერმატიტი, კანის სიმშრალე, კუჭნაწლავის პრობლემები, რომელსაც ხშირად გასტრიტს მიაწერენ ხოლმე და წლები გასტრიტზე მკურნალობენ. თუმცა აი ამ აქტივობებით, რაც ხორციელდება ცნობიერების ამაღლების კუთხით, თვითონ ჯანდაცვის რგოლსაც მეტი ინფორმაცია მიეწოდება და ასევე მეტად აქცევენ ისინი ყურადღებას. თუმცა ეს აქ მეორე რისკიც არის, რომ არ უნდა გადაიზარდოს ზედმეტ დიაგნოსტირებაში, ან ტესტირებაში უფრო სწორად. ყველა სიმპტომი არნიშნავს იმას, რომ აუცილებლად ადამიანმა უნდა გაიკეთოს ცელიაკიაზე ტესტირება. ეს უკვე უნდა გადაწყვიტოს ექიმმა, ვისაც ის მიაკითხავს. კი ბატონო, და გამოწვევების ნაწილშიც მინდა რომ ვისაუბროთ, რაც აქვს ცელიაკის მქონე ადამიანებს საქართველოში და მათ შორის საჭირო პროდუქტების მრავალფეროვნება, ხელმისაწვდომობის ნაწილიც რამდენად მოგვარებულია ამ ფრთის სიტუაციაში. მრავალფეროვნება, აი მე თუ შევადარებ სამი წლის წინამდე მდგომარეობას, როცა ჩემ შვილს დაუდასტურდა ცელიაკია, მაშინ იყო 6 წლის. დღეს თბილისში, თბილისის მასშტაბით საკმაოდ მრავალფეროვანი არის გლუტენის გარეშე პროდუქცია, შეიძლება თქვენს ყიდულობთ და მათ შორის რესტორნებშიც, კაფეებშიც. ხო, ეს ცალკე თემაა, ეს ცალკე თემა არის და ეს ნამდვილად რჩება გამოწვევად რესტორნების და გარეთკვების თემა. თუმცა ხო, აქაც ტემპი ნელა. იმედი გვაქვს, არის ერთ-ერთი კაფე, რომელსთანაც ვიწყებ თანამშრომლობას ამ კუთხით და ისინიც გვეთანამშრომლებიან, რომ მიიღონ რეკომენდაციები, თუ რა ჭირდებათ ადამიანებს, ვისაც აქვს ცელიაკია და გლუტენის დაუტანლობა, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია. თუმცა საქართველოში ჯერჯერობით და ეს მალე მოგვარებადი მგონია რომ ვერ იქნება, მაინც რჩება გარეთ კვების პრობლემა. ზრდასრული ადამიანებისთვის განსაკუთრებით, როდესაც მუშაობ, მთელი დღე გასული ხარ სახლიდან, ერთადერთი გამოსავალი არის, რომ შენი საკვები კონტეინერით იარო, სადაც მიდიხარ. რაც შეეხება ბავშვებს, აი მანდ სკოლებში, სადაც არის კვება, ეს ეხება კერძო სკოლებს. აქაც პრობლემა გვაქვს და ძალიან დიდი გამოწვევაა ის, რომ ის საკვები, რაც არის სკოლაში, ფაქტობრივად არაფერი არ ეჭმევა ბავშვს. გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება საკვები იყოს ბუნებრივად გლუტენის გარეშე, თავისუფალი გლუტენისგან, მაგრამ მოხდეს ჯვარედინი დაბინძურება. ანუ ის იყოს შემხებლობაში სხვა პროდუქტებთან, რაც ამავე სკოლის ბუფეტში არის და უკვე ჯვარედინი დაბინძურებაც ერთი ნამცეციც კი პრობლემა არის ცელიაკიის მქონე ბავშვისთვის. ამ კუთხით განათლების სამინისტროსთან დავიწყეთ შეხვედრები. როდის დაიწყო ეს პროცესი და ვთქვათ, აი თქვენი მხრიდან რა არის აი საწყისი მოთხოვნები, რაც გინდათ რომ პირველ ეტაპზე მაინც დაკმაყოფილდეს? წლის ბოლოს დაიწყო, როდესაც უკვე ფიქრობდით რომ მომავალი წლიდან 2024-დან რა ყოფილიყო ჩვენი ახალი მიმართულებების შემადგენელი თემები და ერთ-ერთი იყო ეს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველდღურად ჩვენ თვითონვე პირადად ვაწყდებით ამ გამოწვევას. აი დღეს დილით სხვათა შორის რომ მიმყავდა ბავშვი სკოლაში, უცებ სიჩქარეში ეს საკვები ჩანთა, დაგვრჩა სახლში და შევბრუნდით მერე. და რომ აიღო ჩანთა, მითხრა რომ ვინმე კიდე კაი გაგვახსენდა, თორე ვერაფერს ვერ შევჭამდი დღესო. და მიუხედავად იმისა, რომ მგონია რომ მეც მიჩვეული ვარ ამას და ვიცი რა გამოწვევებთან გვაქვს საქმე, კიდევ ერთხელ უფრო დავწმუნდი, რამდენად მნიშვნელოვანია რომ სკოლაში
იყოს ყובה ყველა ბავშვისთვის, ეს არა მხოლოდ ცელიაკიას ეხება, ყველა ბავშვისთვის, ვისაც აქვს სპეციალური ყובითი საჭიროება. და ეს სხვათა შორის ბოლოს რომ ნახე, არის განათლების სამინისტროს დადგენილებაში შეტანილი, რომ სკოლამ უნდა უზრუნველყოს ყველა ბავშვისთვის სპეციალური საჭიროება და მათ შორის სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისთვისაც. და ამ კუთხით ვიწყებთ წელს სკოლებში ვიზიტს, რომ პირადად შევიდეთ სკოლების სამზარეულოებში და მათ ვურჩიოთ ის, რასაც აკეთებენ, ის საკვები, როგორ მოამზადონ სწორად, ისე რომ ჩვენი შვილებისთვის იყოს უსაფრთხო. ამას ცოტა დრო დაჭირდება, თუმცა სადღაციდან მაინც ყოველთვის უნდა დავიწყოთ. Ну, სკოლაში ყובה ისედაც რჩება გამოწვევა ზოგადი თვალსაზრისით და ну, გლუტენის გარეშე პროდუქტები ხო საერთოდ, მაგრამ ну, იმედი მაქვს, რომ ზოგადად ამოწყებას კარგია და მიხარია, რომ უფრო და უფრო ექცევა ყურადღება არამხოლოდ გლუტენის გარეშე ყובას, ზოგადად ჯანსაღყვებას სკოლებში. კი ბატონო. როგორც ვიცით, მუშაობთ ასევე გადახაზული მარცვლის პროდუქტების სერტიფიცირებაზე, ეს გლუტენის გარეშე პროდუქტების მარკირებას, რასაც გულისხმობს. აი ეს პროექტის შესახებ რომ მოგუყვეთ, რას გულისხმობს ეს პროექტი, უფრო მეტი დეტალი და თქვენი მუშაობის პროცესი, თქვენ ჩართულობას რა ნაწილში მოიაზრება? აი ამ თემაზე ზუსტად 2 დღის წინ მქონდა შეხვედრა EOCS-ის, ეს არის ევროპის ცელიაკის საზოგადოების ასოციაცია, რომლის წევრებიც 5 ნოემბერს გავხდით გასულ წელს. მათ გენერალურ დივანთან და საერთაშორისო დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარესთან მივიღეთ რეკომენდაციები, თუ რა პირველ ეტაპზე რა ინფორმაცია უნდა შევაგროვოთ საქართველოში, რა რეგულაციები არის ევროკავშირის, რადგან გვინდა რომ გავხდეთ ევროკავშირის წევრები, ამ კუთხით, ამ ეტაპზე რომელ რეგულაციებს უერთდებით ჩვენ და რა შეგვიძლია გავაკეთოთ. საქართველოს ჯერჯერობით არ არის გლუტენის გარეშე მარკირება, ეს გადახაზული თავთავის მარკირება, თუმცა ამისთვის ასევე უნდა იყოს მზად ბიზნეს სექტორიც. ის მწარმოებლები, რომლებიც რეალურად აწარმოებენ გლუტენის გარეშე პროდუქტს, თუმცა იმისათვის, რომ დაიტანონ შეფუთვაზე, რომ კონკრეტული პროდუქტი არის გლუტენის გარეშე, ეს უკვე ცოტა დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული. ამიტომ რა მდგომარეობაა ამ მხრივ? და როგორია მზაობა თავად ბიზნესის მხრიდანაც და ასე ვთქვათ, რა აფერხებს ხარჯი ახსენეთ? და რამდენად დიდ ხარჯთან ასოცირდება, რომ ეს შემოფერხებელ ფაქტორად ვლინდება? ჯერჯერობით მოთხოვნა არ ყოფილა მათ მიმართ გაჟღერებული, ბიზნეს სექტორს გულისხმობ. თუმცა აი რამდენიმე კომპანია იმ კონფერენციების შემდეგ და ექსპოს შემდეგ, რაც ჰქონდა დეკემბრის ბოლოს, დეკემბრის დასაწყისში, 9 დეკემბერს ჰქონდა შემაჯამებელი კონფერენცია წლის თავისი gluten free ექსპოსთან ერთად, გთხოვეს რომ მივაწოდოთ მათ ინფორმაცია, თუ რა მოთხოვნები არსებობს იმისათვის, რომ დაიტანონ თავიანთი პროდუქტები შეფუთვაზე, რომ ეს არის ნამდვილად გლუტენის გარეშე და ასევე რაც მნიშვნელოვანია, რა ფინანსებთან არის ეს დაკავშირებული და ზუსტად აი ამ შუამავალ რგოლს ვასრულებთ ჩვენ ამ ეტაპზე. ძალიან ადრეული ეტაპი არის, თუმცა აქაც ვიწყებთ და როგორც რამდენიმე პროექტი შედეგიანად დავასრულოთ, ფიქრობთ რომ ესეც ძალიან მალე თუ არა გონირულ ვადებში შედეგიანად დასრულდება. ყოველ შემთხვევაში მომდევნო წელს მაინც რაღაცა გამოხმაურებას, მაინც მიმდინარე წელს უფრო სწორად უნდა ველოტოთ ამ მიმართულებით. აი შემდეგ სტუმრობაზე აუცილებლად და დრო აღარ გვაქვს და მინდა რომ ვიცით ერთად მოვუყაროთ თავი 2024 წელს დაგეგმილ იმ სიახლეებს, რასაც უნდა ველოტოთ თქვენგან. აქცენტი ამ შემთხვევაში ასოციაციის მხრიდან ძირითადად რაზე გაკეთდება? პირველი ის, რომ თვალყური ვადენოთ, როგორც თქვი, ამ ბაუჩერულ სისტემას. მეორე, განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობა განვაგრძოთ და რამენაირად რაღაც დონეზე მაინც მოვაგვაროთ კვების პრობლემას სკოლებში, ჯერჯერობით კერძო სკოლებში და თუ საჯაროშიც დაიწყება, რა თქმა უნდა, ეს აქაც ჩავერთვებით. ასევე მნიშვნელოვანია, რომ
ზაფხულში 8 ივნის ეს თარიღი გვაქვს დაგეგმილი, გვექნება კონგრესი, საერთაშორისო კონგრესი იქნება ეს საქართველოში ცელიაკის, სადაც მიგვეყოლებიან სტუმრები, ძალიან კვალიფიცირებული ექიმები რამდენიმე ქვეყნიდან და ისაუბრებენ ცელიაკიაზე, ასევე რა თქმა უნდა ჩვენი საქართველოდანაც იქნებიან ექიმები, ვინც ჩვენი პარტნიორი ექიმები არიან და არა მარტო და მოუწევთ ბიზნეს სექტორსთან. ასაც აქაც ასევე გვექნება ამ მნიშვნელოვან თემაზე სერტიფიცირებაზე საუბარი, რაც ჩვენი 2024-ის ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება იმისთვის, რომ ყველას გავაგებინოთ თუ რატომ არის მნიშვნელოვანი. და რეგიონების საკითხი, აი თქვენ რომ მკითხეთ პროდუქტებთან დაკავშირებით, იქ არ გვაქვს მრავალფეროვნება სამწუხაროდ, გარდა იმისა, რომ ძვირია პროდუქტები და არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი, არც გეოგრაფიულად არ არის ხელმისაწვდომი და ამ კუთხით ვფიქრობთ, რომ რაც შეგვეძლება ჩვენი წვრილი შევიტანოთ, რომ დავახმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც ლოჯისტიკურად უჭირთ მოკლედ საკვები პროდუქტის შეძენა თავისთვის და თავიანთი შვილებისთვის. ეს არის რაც მოკლედ შეგვიძლია. წარმატება საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი თვალსაზრისით მუშაობთ, ბევრი სიახლე, ბევრი პროექტი გაქვთ დაგეგმილი და ყველა მიმართულებით გისურვებთ წარმატება საბოლოო იმ შედეგზე გასვლას, რაც გაქვთ დაგეგმილი და ჩვენ რასაკვირველია გელოდებით შემდეგ უკვე შესრულებებით და ასე ვთქვათ უკვე დამატებითი სიახლეების გაჟღერებით. დიდი მადლობა თქვენ. უფრო მეტ მადლობა.